სანამარჩევნები არის, მე მესმის თქვენ დარბიხართ რაიონებში, საზოგადოებას რაღაცა აწვდით ინფორმაციებს, ნუ როგორც ყოველთვის აბოლებთ კარგად. დაპირებას, რომელსაც გასცემთ, ხო, რა ვიცი, არ ჩანს, ანუ როგორ არის ცი, კარებს გვანახებ, ანუ გასაღებს არ გვანახებ, როგორ გაკეთდება, რომელი გასაღები გააღებს. ასევეა, რომ რასაც გპირდები, თუ როგორ გააკეთებ და როგორ განახორციელებ, მაგ პროგრამას არ გვანახებ. იმიტომ არ გვანახებ, რომ მან ჩანს, რომ უკვე გვატყუებ. საკუთარი ინტერესების გამო იბრძვის. Ну, ფაქტია, რომ ეგრეა. ყველა ნებისმიერ ადამიანს აქვს ეგაბი ამბიცია. მეც ლოგიკურია, რომ რაღაცა დაუწყეს, საკუთარი ამბიციები მქონდა. ეს ამბიციები არის გაგაგებინო თქვენ საზოგადოებას უმეტეს ნაწილს, თითქმის 90%-ს, რომ ქვეყანაში არის ნაკავი. და ეს ამბიცია იყო ზუსტად, რომ ის ვიქნებოდი პირველი, ვითაც თავს გაგაცნობდით ნაგვით. თქვენი გადაყრელი ნაგვით. თქვენი უმსგავსო საქციებით. გაგაცანით ჩემი თავი. ვინ ვარ მე და რას ვაკეთებ მე ქვეყნისთვის და თქვენთვის და თქვენი მომავლისთვის.